მეათე მოწვევის პარლამენტისთვის ის რომ ევროპარლამენტის ამერიკის კონგრესის და გერმანიის ბუნდესტაგის მერე პრეზიდენტვა ზელენსკი საქართველოს პარლამენტს მიმართოს და მე ვერც კი წარმოვიდგენია მისგან თუ ასეთი სურვილი არსებობს ჩვენ რანაირად შეიძლება ამას ხელი შეუშალოთ პირიქით მე მგონი პტაშით და პატივისცემით უნდა შევხვდეთ და თხოვოთ რაღაცნაირად ის რომ ცალცალკე არიაროს საქართველომ და უკრაინამ დასავლეთისკენ მიმავალ გზაზე და ნაცვლად იმისა რომ ჩვენ ახლა რაღაცნაირად ამ შეცდომის გამოსყიდვით ვიყოთ დაკავებული მე მოვისმინე რაღაც კომენტარები ჩვენი პოლიტიკოსების, ჩვენი კოლეგების, რომლებიც თითქოს და არ მიესალმებიან ამ ღონისძიებას, რაც ძალიან უცნაურად მომიჩნევა. ცუდი არაფერი არ შეიძლება იყოს პირიქით. Ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიმართა საქართველოსთვის, არამხოლოდ უკრაინასთვის, არამედ საქართველოსთვის, რომელიც ახლა აპირებს დასავლეთის კარების შეღებას. შეღებას. და თქვენ იცით, რომ ჩვენ განაცხადი გვაქვს შეტანილი დასავლეთში, ევროპაში, რომელსაც სათანადო რაღაცები არ უმაგრებს ზურგს. პრეზიდენტ ზელენსკის აქ გამოსვლა და მასთან საუბარი შეიძლება ყოფილიყო ასეთი ნაბიჯი. ეს არის კლასიკა, როდესაც ქართულ ოცნებას არ უნდა ლაპარაკი და არ უნდა რომ შენს კითხვაზე უპასუხოს, ცდილობს გიპასუხოს ესეთი კითხვები, რომელიც არაფერთან არაფერ შუაში არ არის. აქედან გამომდინარე აკავშირებს პრეზიდენტის ზელენსკის გამოსვლას ნაცების მონანიებას, რომელიც არაფერ შუაში ერთმანეთთან არ არის და მე მგონი მთელი საზოგადოება უნდა ხვდებოდეთ ამას. დავა სინამდვილეში რა მიზეზი აქვს, რომ არ უნდათ ჩართონ აი თუ? მე არ ვიცი ჯერ უნდათ თუ არა ჩართვა საერთოდ, ამიტომ არ დავასწრებდი მოვლენებს ქართული ოცნების პოზიცია ამასთან დაკავშირებით, არ ვიცით. მე ანუ ძნელად წარმომიდგენია, რომ ზელენსკი ამ ამბავს დათანხმდეს და ქართულმა ოცნებამ უთხრას უარი, თუმცა დავაკვირდეთ სიტუაციას და ვნახოთ, რა ვიცი, რა ასე ვართ შეშინებული თუ უფრო ნაკლებად ვართ შეშინებული. ჩემი აზრით ასეთი ტიპის სამსახურები საერთოდ ფორმალურია და ეგეთი ტიპის გადაწყვეტილებები სამწუხაროდ არ მიიღება ინსტიტუციებში. ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები მიიღება სადღაც დახურულ კარს მიღმა, რომლის შედეგებსაც კი საზოგადოებას არავინ არ ეუბნება. მაგალითად, საზოგადოებამ ახლა არ იცის, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ რუსები ტანკს გადაქოხავენ და საქართველოსკენ დაიძრებიან, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ პუტინის ფაქტორი გამოიტრალდება მოსკოვში, რუსეთში და არც ის ვიცით სიტყვაზე ყველაფერი ისე დარჩეს როგორც ახლა, ჩვენ რა ვშვებით და რამდენი ხანი ვართ აი ამ მდგომარეობაში, როცა თითქოს ვერც ვერაფერს ვერ ხედავთ და არც არაფერი არ გვესმის სამყაროში რაც ხდება. ჟურნალისტი იქნება ეს პენსიონერი ხალი, კაცი თუ ბავშვი თუ ასე შემდეგ, ადამიანზე ძალადობა ნებისმიერ შემთხვევაში უნდა იჟებოდეს. არანაირი განსხვავება არ არის, ვინ რომელი პროფესიის წარმომადგენელია. ძალადობა არის დასჯადი, ის უნდა იკრძალებოდეს და მოძალადები უნდა იყვნენ ციხეში. უშინდელ შემთხვევას რაც შეხება არ მინახავს და ზუსტი კომენტარები შეკეთება მიჭირს. მადლობა.